Altre Siamo di Nitria, Saiz e Daito. Ma sto sono proprio Samsung, ho solo le ariche, social da auto da base che i set pirebs, romlebs ad namdulad are kutnit romleb mats. Sindisi rom gaachndet romlebs sindisi rom gaachndet. Ikit unda gaucio dakhmareba sva demilebs da social da auto pirebs. Erzot ekheba afkhazetis mtavrobis zarmomadgilnobis tanamshovlebs romlebs aplikatsia sa aplikatsio formebs avseben. Ratkma unda ekutnit im pirebs romlebs ik mushaoben romlebs ad gaachndan satskhovlebel partebi. საცხოვრებელი ბინები, მაგრამ იმ ადამიანებს, რომლებსაც კერძო სახლები გააჩნიათ, მიწის ნაკვეთები გააჩნიათ, ბიზნესები გააჩნიათ, რომლებიც 93 წლის შემდგომ მხოლოდ მოგებაზე არიან ორიენტირებულები და ჰუმანიტარული ტურიზმის დარიგებიდან დაწყებული ღემდის მხოლოდ იმიზნით არიან აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლობაში და აფხაზეთის მთავრობაში, რომ საშოვარს გამორჩნენ. ამ შემთხვევაშიც, კონკრეტულ შემთხვევაშიც, სამინისტროს წინააღმდეგ გამოდიან, რადგან სამინისტროში წარდგენილი დოკუმენტაციის საფუძველზე თუ ბენეფიციარს მიენიჭა ქულა და შემდგომ ბინა გასცეს, უკმაყოფილება მოდის იმდევნილებისგან, რომლებსაც არ მიეცათ, იმის გამო, რომ ვიღაცამ მათზე მაღალი ქულები მიენიჭა. სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ბაზაში დარეგისტრირების უფლება აქვს ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს, ვინც თვლის, რომ მისი ოჯახი განეკუთვნება ამ კატეგორიას, სოციალურად დაუცველ ფენას. შეიძლება საჯარო მოხელეც იყოს, რატომაც არა, ჩვენ დაგვირეგისტრირებია ასეთი ადამიანები, იმიტომ რომ მას უფლება აქვს ამისი და ამის უფლებას ვერ წავართმევთ. თუმცა სულ არ არის ეს დარეგისტრირება იმის განსაზღვრული ფაქტორი, რომ ეს ოჯახი მოხდება ამ სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ბაზაში. ბაზაში კი მოხდება, მაგრამ სტატუსის მინიჭება შეიძლება არ განხორციელდეს. თუმცა ხელფასი შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, მაგრამ მისი სხვა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შეფასებიდან გამომდინარე სხვა კრიტერიუმებით ჰქონდეს ძალიან მძიმე მდგომარეობა ოჯახში. კერძოდ, მრავალშვილიანი ოჯახი იყოს, ჰყავდეს მრავალი არასრულწლოვანი ბავშვი ბევრი, გარდა ამისა, ფიზიკური მდგომარეობა ჰქონდეს შეზღუდული რომელიმე წევრს, შემოსავლის სხვა წყარო ამ ხელფასის გარდა სხვა არაფერი არ გააჩნდეს ოჯახს, არ ფლობდეს მიწის ნაკვეთს ან არ ჰქონდეს რამე ფიქსირებული ქონება. ფიქრობს, რომ განეკუთვნება ამ კატეგორიას და ამ პერიოდიდან მოყოლებული